ეს პროექტი არის თანამედროვე, ძალიან ახალი და ალბათ ახალი სიტყვა. არის თუ არა პროექტი რამიშვილები ახალი სიტყვა ქორეოგრაფიაში? ვიდეო რგოლი, რომელიც ნაციონალურ ანსამბლ სუხიშვილის პლაგიატში ადანაშაულებს, ინტერნეტში გავრცელდა. Წუსნახევრიან ვიდეოში საუბარია, რომ სუხიშვილების ახალი პროექტი Mikheil Barishnikov's ballet is analogia. Accent is a quiz element of Sada Samos the Ketteba. Solitro Tahalis, it was Rogort Sakarto, she has a soprio choreography, Sirce. Titidan Gamotovili Sisuleli, as a Gamuhmaura, Ansap Sukhishvili, director in Nino Sukhishvili, Kavcelebu video goes. Ambos from Ballet Zemushao Bisas, Mikheil Barishnikov's idea, Argamok and Ebia. Scousy critical, Shepa Sebagi, Triumphishem, the Kromelitz Proex, Pirveli, the concert is Tana Bemoha, Mosalot Neliho. Allah is God, Mova, Bohmiani, the Shuriani, how his role. This I thought, commentary, Gaketsebidan, Tavshevika, Timitoro, Harapiri Aramak, the Samkitsebeli, Aravistan, Atsme, Artiliko, Arazos, Arafistis, Arshemishedia, Rotsaragatas, Waketet. Edres Odebuli, Ileti Muhzes, really, Erterti element, Yaromas, at Vita or Golshi, Accentic at Deba, Nino Sukhishvili, Ambopsrom, Mikheil Barishnikov, Masakutar Dashi, Esmotra Obama, Shem de Gamoy, and Aras. New Yorkში 80-იან წლებში სუხიშვილების კონცერტი ნახა. Barishnikovi, მაგალითად, მუხლებზე ცურავდა იმის მერე, რაც ჩვენი კონცერტი ნახა ნიუ-იორკში, ჩემი ბიჭები მუხლებზე რო ცურავენ, თუ ამას გულისხმობ. არ ვიცი, 30-იანი, 40-იანი წლებიდან და ქართული ცეკვაზე მინიშნება ჩვენ გუშინ პროგრამაში ცოტა ჰქონდა და Barishnikovi მუხლებზე სრიალს, მე მგონი 80-იან წლებიდან. Რა რეაგირება მოხვდა ფაქტ თუ ანსამბლ სუხიშვილის პლაგიატი დაუმტკიცდათ? Საავტორო უფლებების დაცვის ასოციაციაში ამბობენ, რომ ქმედითი ნაბიჯები იმ შემთხვევაში გადაიდგმება, თუ ასოციაციას თავად დაზარალებული პირი, ანუ ამ შემთხვევაში მიხეილ ბარიშნიკოვი მიმართავს. გიგა კობალაძის განცხადებით, ამ საკითხთან დაკავშირებით სპეციალური კომისია შეიქმნება. Idea იმისა, რომ შეასრულოს თუ ის ქორეოგრაფიული ილეთი, შეიძლება ძალიან ბევრ სხვადასხვა ადამიანს კონდეს, შემდეგ ხდება ამ იდეის უკვე ფორმაში გამოხატვა. გამოხატვის ფორმა აქ მთავარი და კონკრეტულად ამ ვიდეოს რაც შეეხება, ჩემი აზრით ცოტა უხერხულია ასეთი ტიპის ვიდეოებზე რეაგირება, იმიტომ რომ პრეტენზია უნდა მოდიოდეს თავად ილეთის ავტორისგან. Modernistuli improvizaciaze agebuli baletis Ramishvilebis premiera ukve shedga. Pirveli shepaseba dadebiti aghmochta. Sukhishvileba proekti Ramishvilebi Nino Sukhishvilis miutnes, radgan mskavsi modernistuli baletis sheknis idea 30-ian tslebshi soret Ramishvilis ekutsnoda. Es ra vnakhe. Ese igi arachveulebrivi kartuli ჯიგარი აი ამ ევროპულ და რაღაც სულ სხვა მოძრაობებში. მოულოცავ ქართულ მაყურებელს და თვითონ ანსამბლს აი ამ სიახლეს და წარმატებას. ისაკუთნის ინტერნეტში გავრცელებული ვიდეო რგოლი და იკვეთება თუ არა რეალურად პლაგიატი უცნობია, თუმცა ფაქტია, რომ რუსთაველის თეატრში რამიშვილების კონცერტები ანშლაგით მიმდინარეობს.